ჩრდილო ქართლის რეგიონში არის ძალიან დიდი ტალანტები, ეს არის რაღაცა ამოუშრეტელი, რაღაცა გარკვეული საბადო, საიდანაც მოდის და მოდის. ეხლა ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება არის საჭირო ხელისუფლებას თუ აი ამ საკითხში თანადგომას, განახორციელებს და დახმარებას, კარგი იქნება, იმიტომ რომ გიორგი ძალიან ბევრდებს, მაგრამ მეტი არის კიდევ საჭირო და მეს მეტის განხორციელდება, იმიტომ რომ ამის ნიშნები არსებობს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი იმ თაობამ, რომელმაც მართლა უამრავი ადამიანი წავიდა იმ ქვეყნად, აი რაღაცა იმ ნარკოტიკების გამო წავიდა, რაღაცა აი ამ არასწორ გზაზე სვლის გამო, დღეს ჩვენ უნდა ისეთი გაკაჟებული თაობა უნდა წამოვიდეს და ისეთი ჯანსაღი თაობა უნდა წამოვიდეს, რომელიც იქნება საქართველოს სადარაჯოზე. ჩვენ გვჭირდება ადამიანები, რომლებსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯამთელ სხეულში ჯამთელი სულიო ნათქვამია და ჯამთელი სხეული უნდა ქონდეთ მართლა. და მე აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი კეთილი მშურით მშურს იმ ქვეყნები, სადაც აი შემორჩა კიდევ ის ტრადიციები, რომ აი ქუჩაში რო გაივლი და კაცი კაცს გავს და ქალი ქალს გავს, და ეხლა ქალაქში თბილისში რო გაივლი, ამისისა ნამდვილად დაგეკარგება ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ცუდად აქვს საქმე. და რეგიონებში კიდე არ არის ამ მიმართულებით ესე წახდენილი სიტუაცია, და ამიტომ ეს თბილისშიც უნდა განვითარდეს, ეს კრივი სექციები უნდა განვითარდეს სხვა რეგიონებშიც და ყველამ უნდა აიტაცოს, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში სპორტის სახეობა, რომელიც აკაჟებს ორგანიზმს, ეს არის სახეობა, რომელიც ასევე ადამიანებს, ვინც ამით არის დაკავებული, ადგება ყველა მიმართულებით. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჭირდება ჯანსაღი თაობა, ბზოლისუნარიანი თაობა, და არა ისეთი, როგორიც არის მაგალითად ეს, ეხლა აღარ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, გირჩელების თაობა. ხვალ აწყობენ აქციას, რომ ესე იგი ჯარში არ წაიყვანონ ხალხი. აი ეს თაობა გვიდა ჩვენ. აი დასავლეთთან ეს მოდი. აი გიორგი კანდელაკმა დაუპირისპირა მათ ის, რომ ჩვენ უნდა ვიაროთ აი ამ მიმართულებით ჯანსაღი და ენერგიული ახალგაზრდების გზით, და ესენი ამბობენ ნარკუშა, ესე იგი პლანქეშა, ნარკოტიკებზე შემჯდარი თაობა უნდა თამათ. აი ეს არის განსხვავება. ეს საქართველო ჩვენ არ გვინდა. ჩვენ არ გვჭირდება გირჩელების საქართველო. ჩვენ გვჭირდება გიორგი კანდელაკების საქართველო, რომლებიც ძდიან მომავალ თაობას, და ამიტომ ასპარეზი უნდა მივცეთ ამ ხალხს. და არა იმ ნაძირლებს, რომ ჯერ რა უნდა პარლამენტში საერთოდ ამ არარაობას. პარტია, რომელიც ხადაგებს დესტრუქციულ გარკვეული მეთოდებით საკუთარი ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ. ეხლა აი წარმოგიდგენიათ ხალხო, ისრაელში რო იყოს ეგეთი პარტია, რომელიც ხადაგებს ჯარში აწევ ფეხებით დაკიდებენ. აი ფეხებით დაკიდებენ, ისე ქალს არ მოგათხოვებენ იქაც, თუ კი კაცი ჯარში არ არის დამყოფი. არცეთი ოჯახი არ გამოგათავს გოგოს იმათ, რა ქვია, ცოლად, ბიჭს თუ არ აქვს გავლილი სამხედრო სამსახური. და სირჩხვილად ითვლება კაცი სამხედრო სამსახურში თუ არ იქნება. და თუ არის კიდე ეს დიდი პრივილეგიებით სარგებლობენ ის ჯარის კაცები, და ვერ გავიგე რა გახდა მართლა, რას ველოლიავებით ამ გირჩელებს. შეათრიეთ ეგენი ერთი ვირი საბანოში, ვინ არიან ეგენი? რა უბედო, აი ხვალ აწყობენ აქციას. აი რატო ელოლიავებიან? მე ვერ ხვდები. და საერთოდ კომუნისტური პარტია აკრძალეს, გახსოვთ? ალბათ. და კომუნისტებს უამრავი სიკეთე აქვს გაკეთებული ამ ქვეყნისთვის, გასაგები. ახლა მაშინ ეს შეიცვალა ხელისუფლება, ეს ქვეყანა კომუნისტებმა აშენეს, რაც კი გაკეთდა ინფრასტრუქტურის მიმართულებით, დეობის, მორალის, გასაგებია. ნუ მერე აღარ აწყობდათ ეს ყველაფერმა. ახლა კომუნისტები უნდა იგზავნოს და ესენი უნდა დარჩნენ კაცო. როგორ აი გესი ამოვნება ჯერ, როგორ აი ცით, ეხლა სხვათაშორის სომხეთში უკვე იხილება კანონ პროექტი ქალების გაწევასთან დაკავშირებით. ამ მომა ისე შეარყია უსაფრთხოება სომხეთის, რომ უკვე ქალებსაც გაიწევენ და ისეთი მასშტაბებით იქნება ეს, როგორც ისრაელი. და აი ეხლა მინდა გაჩვენოთ კადრები, როგორ გადის წვნებს სომხეთის კერა და ისრაელის არმია.
ეხლა ეს ფაშისტურ ზონდერ ფემინისტური ჯგუფები რო ატარებენ აქცია ჩემი ფუჩუ ჩემი სახლია თუ რაღაცაო თუ რა აი სისულელეები გული რო აგერევა კაც ხო და ისაო არა ქალის ისა კაცის მონებას და ისა რა ქვია ხე არ გათხოვდე და ისა გათხოვება კაცის სახურება აი ესე უნდა გაუშვათ ჯარში რა უნდა გაუშვათ უკვე იმიტომ რომ ჩვენი უსაფრთხოება ისე არის შერყეული რატო ხა აი არ არის ეს სასაცილო თემა ნამდვილად იმიტომ რომ ჩვენ უკვე ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს თან გვიტევენ ყველა მხრიდან გვიტევს ქვეყანა რომელიც წესით თვითონ უნდა იყოს შეტევაზე გადასული და კონჩეტევისთვის ემზადებიან წესით ესე იგი მე ვერ გავიგე კაცო ეს ზელენსკი იმის მაგივრად ორიენტირებული იყოს და კონცენტრირებული იყოს რუსეთზე რუსეთი ებძვის ესე იგი უკრაინას უკრაინა გვებძვის ჩვენ